ნახვამდის ბავშვთა სახლო. ფრთხილად? თითქმის ადგილზე ვარ. გაჩერდი. აბა, სად არის ფელისი? არ ვიცი, სერ. რას უყურებ? იდიოტო. წადი. ფელისი მომიყვანე. ბოდიში მართლა ვერ ხვდები საით იყურებით. აქეთ თუ აქეთ. ახლავე. ვიქტორ. არ დამეხმარები? გეყოფა? გეყოფა უკვე ჩემზე გაბრაზება. არა, უბრალოდ ცოტას ბრაზობი მის გამო, რომ გაქცევა გინდოდა აქედან. ჩემ გარეშე არა? შენს გარეშე გაქცევა? მე? არა, უბრალოდ საოცარი ხედით ვტკბებოდი. ჩემ გარეშე 5 წუთიც კი ვერ გაძლებ. არ გინდა, ხომ იცი ეს რითიც დასრულდება? აქ ერთად მოხდით და ერთად გავიქცევით, კპირდები. კარგი. ვიქტორ, დაიჭირე. არა, დაიწყო. ბოლო შემთხვევა იქნება, გასაგებია? ბოდიში. ბოდიში. ჩუმად, გაუშვი ისინი. შენ ოთახში შედი. მადლობა, მადლობა დედიკო. გეყოფა. უბრალოდ იმის თქმა მინდოდა რომ. გეყოფა. მეორე დედა ხარ ჩემთვის. გეყოფა. კარგი. ფელის, ვიცი რომ მოცნებობ მოცეკვავე გამოხვიდე. ეს ყველონ ვიცით, მაგრამ მე ჩუმად ყველა რაღაცაზე ოცნებობს, მაგრამ დაიმახსოვრე, ოცნებები რეალური არ არის. დაივიწყე ოცნებები, რადგან ცხოვრება დაუნდობელი და სასტიკია. მაგრამ გასაგებია? გასაგებია. ეს ჩემო საყვარელო, საბალეტო სკოლა პარიზში. პარიზის ოპერა. მხოლოდ მოცეკვავეები არიან. სულ ცეკვავენ. ეს სადიპოვე. კავშირები მაქვს. კარგი, აბა რა სიტყვი? შეიძლება კიდევ ერთხელ ნახო? არა. გთხო. არა, მაგრამ თუ დღეს გავიქცევით, ვფიცავ რომ იქ მიგიყვან და ცნობილი მოცეკვავე გამოხვალ. მე კი ყველაზე ცნობილი გამომგონებელი ვიქნები მთელს მსოფლიოში. გეგმა გაქვს? საოცარი გეგმა. ჩემს როლს კარგად შევასრულებ და უვიწყარი მეცნიერი გამოვალ. მაჩვენე. გავიქცევი და ნახავ. ახლავე. არა. ახლავე. გითხარი მერეთქო. საბალეტო სკოლა პარიზში. მე ვარ, წამოდი. ღმერთო. ქათამი ჩვენი გენიალური გეგმის ნაწილია? ნამდვილად. საოცარია. ეს ცელკი გოგონა დედაოსთან მიმყავს. რა თქმა უნდა, დაო.
Gangashia, Gangashia, გეგმა ბეზე გადავდივართ. აკეთ. გეგმა ბე. ეს იყო შენი გენიალური გეგმა. რატომ მაკრიტიკებ? ყველაზე ცოდი მგეგმა ვიხარ მსოფლიოში. ასეთი სიტყვა არ არსებობს. ღმერთო, ისევ. ახლავე დაბრუნდით უკან. კარი გააღეთ. უკვე სამი თვეა გათმებს ვსწავლობ. ვიცი როგორ იკვებებიან. კარი გააღეთ. ვიცი როგორ დადიან. კვერცხებს როგორ დებენ. გათმებზე ყველაფერი ვიცი. ამას ქათმის ფრთები დავარქვი. ქათმები ვერ დაფრინავენ. მათ ხომ ფრთები აქვთ, უნდა იფრინონ. შენ ხომ დაფრინავ არა? არა? გაფრინდი. დაბრუნდით. თქვე მაწანწალებო. ნახვამდის. რა? მოიცადე. ერთ დღეს ყველამ უნდა იმოგზაუროს ასე. ჩემი მუსიკალური ზარდახშა. ვიქტორ, ის უკანა. მე შენ ხედავ. ჩემგან ვერ გაიქცევი. მადლობა. ხილად. ახლა კი გაებით. ხედავთ. აკეთ. სტრაფად. გამიშვი. გონი ყველაფერი გამოგივიდა. შენთან არ მოიწყენ. ვიცი. ვიქტორ, მართლა გამოგივიდა? ხო, გამოგივიდა. არა. შევაკეთებ. მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ის ერთადერთია, რაც ამ თავშესაფარში გაგაჩნდა, მასთან სულ ოდნავ, ძალიან ოდნავ მაინც უნდა ყოფილიყავი ფრთხილად. შევაკეთე. მადლობა არ არის საჭირო. ხვალკი პარიზი ჩვენს განკარგულებაშია. დილო მშვიდობის მსისხივო. ბოლოს კბილები როდის გაიხეხე? ამით დაიწყე.
ხედავს ადვარდ. შვიდად. ჩვენ პარიზში ვართ. ჩუმად, თორემ დაგვიჭერენ. იცოდე, არავით არ ხმა. ეს მე არ ყოფილვარ. დაუჯერებელია. პარიზში ვართ, საოცარია. Да садари сабалето школа. Дам швидди пелис. Датқви калакит. Гамарджоба. Ткени улошеби момцонс мисие. Хо, Паризи сиқварулис калаки. Оцнебебис калаки. Симдидрис калаки. Натуребис калаки. Мтредебис калаки. Сиқварулис калаки. Эс уго ткви, хо? Ки. Ткви да сабалето школа садарис? Ме арвици. Паникис кареше. ერთი გუნდი ვართ და ერთად ვიპოვით. ფიქრობ აქ ყოველად ჩამოვედით. ასე ნუ ამბობ. უარი არ უნდა თქვა შენს ოცნებებზე. ჩვენ ხომ ბავშვები ვართ. აქ მარტო ვართ. ალბათ სულ ყოველად ვაცნებობდი რომ ბალერინა გავხდებოდი. და შენ როგორ ფიქრობ? ვიქტორ? მეგონა. ვიქტორ? კარგად ვარ. და ბრუნდი. ცურვა არ ვიცი. ხიძზე შევხდებით. ხვალ, ამავე დროს. როგორი სახიფათოც არ უნდა იყოს და ბრუნდები. აუცილებლად. ვიქტორ. და ბრუნდი. არ გაცურო. რა დაგჩენია აქ? ქურდობა გადაწყვეტე არა? მიპასუხე, ქურდო. ქურდი არ ვარ. ბალერინას უყურებდი. მატყუ არა. ჯიბეების დაცარიელება გადაწყვეტე არა? გამიშვი. ასე არა? თავი დაანებე. ის ქურდია. არ არის სიმართლე. გეპიცებით, ეს სიმართლე არ არის. კარგად დაფიქრდი. თუ მას დაიჭერ, მოგიწევს აუხსნან დირექტორს აქ როგორ მოხდა. ნუ თუ შენი ვალდებულება შენობის დაცვა არ არის. გინდა ყველაფერი შენ დაგბრალდეს? გაიქეცი აქედან.
მოიცადეთ, წადი, სწრაფად. მე არაფერი მაქვს რომ მომპარო. ლაპარაკი არ შემიძლია ასე. მინდა და მადლობა გადამეხადა რომ გადამარჩინეთ. მითხარი ახლა კი შენი გზა განაგზე. უკაცრავად. ვინ იყო ის ბალერინა? როზიტა მაორი, წამყვანი ბალერინა თეატრში. მაგარია, და ის რასაც აკეთებ და ეს საოცარი ნახტომი. ეს რა იყო? თქვენც ბალერინა ხართ? მე უბრალო დამლაგებელი ვარ, ახლა კი მომშორდი. მაგრამ პირველი ხართ, ვინც კეთილად მომეკცა ამ ქალაქში. ჩემი საუკეთესო მეგობარი დავკარგე. წასასვლელი არსად მოგს თან? თან ობოლი ვარ. კარგია. მაგრამ ვერ ვიტან ბავშვებს, მით უმეტეს ობლებს. ვინმე სხვა იპოვე. კიბეები, ოდეტა. კიბეები საშინელ მდგომარეობაშია. ხვალ საღამოს სტუმრები მეყოლება და მინდა რომ ჩემი სახლი თავიდან ბოლომდე სისუფთავისგან ბზინავდეს. გასაგებია, მადამ. თუ გასაგებია, ვინ მოგცა ძილის უფლება? მე დაგეხმარები. მოშორდი აქაურობას. თქვენ ხომ დახმარება გჭირდებათ? ვიცი, დალაგება. დამლაგებელსაც კი მეძახდნენ თავშესაფარში. ახალგაზრდა ვარ, ფეხებს კარგად ვამოძრავებ. თქვენ კი ვერა. უბრალოდ ბევრად უკეთ იგრძნობ თავს დამხმარესთან ერთად. მოდიხარ? რამდენი კიბია? თქვენ დამლაგებელი ხართ? ხო. ჩემთან ერთად დარჩი, სანამ ფეხზე დადგები, მაგრამ ერთი პირობით. არავითარი შეკითხვები. არავითარი შეკითხვები. რამდენი ხანი შემიძლია დარჩენა? ეს შეკითხვა იყო. და ვინ იყო ეს კუდიანი? ვინ იყო? ეს მისი შენობაა. და წითურ ობლებს საუზმეზე მიირთმევს, გასაგებია? საქმეს მიხედე. და თქვენ რა ქვიათ? დიდი ხანი აქ მუშაობ? მეცახელი გაქვთ? გინდა ჩემი გითხრათ. საკუთარი საწოლი გააქვთ? საყვარელი წმიანი რომელია? ხვრინავთ? საყვარელი ხილი რომელია? სოზმეზე რას ჭამთ? მე ჯემი მიყვარს. თავშესაფრიდან იმდენ გამოვიქეცი რომ საბალეტო სკოლაში მესწავლო მართლა? თქვენ იქ მუშაობთ, ალბათ ყველას იცნობთ. ვერ დამეხმარებით? არც კი იოცნებო. როგორ ლამაზად ცეკვავდა გუშინ, საოცარი იყო. ვგიშდები ცეკვაზე. თქვენ გიყვართ ცეკვა? ბოდიში, ამიტომ გოჭლობთ? ადეკი. დიახ, მადამ. ეს მიღა. არავინ. დამხმარე. მას შენი ანგარიში დანაჭმევ. დიახ, მადამ. გარეცხეთ და გააშრეთ ყველაფერი. ახლავე. ეს სუფთა არ არის. გამარჯობა. მოახლეებმა უნდა დააკაკონონ. შენ ვიხარ? მე ფელისი ვარ. ოდეტასთან ერთად მუშაობ, ყველაფერს ვასუფთავებ. მარჩა, გავასუფთავე. უნდა წავიდე. შეჩერდი ვირთხა. შენ მითვალთვალებდი არა? გამოტყდი. არ მგონია. არა, მითვალთვალებდი. ტკბებოდი ყველაზე საოცარი მოცეკვავით მთელს მსოფლიოში. გამოვიცანი?
ვირთხა. სულაც არ ხარ საოცარი მოცეკვავე. გუშინ დავინახე, საჭირო არ არის. და შენ ბალერინა ხარ? ვიქნებოდი, ჯერ კიდევ მე და დედა წერილს ველოდებით, რომ საბალეტო სკოლაში მიმიწვიოთ. მაგრამ მე ისეთი ნიჭიერი ვარ. გარდა ამისა, დირექტორი დედაჩემის რესტორანში სადილობს. ზღვის პროდუქტები იყვარს, ასე რომ ერთი წლის შემდეგ ყველაზე ცნობილი ბალერინა ვიქნები. თელს პარიზში. ბალერინა? მეც. დედამიწაზე დაეშვი ვირთხა. შენ არაფერი ხარ. მე კი ვარსკვლავი გავხდები. შენ მხოლოდ ჩემ ორბიტაზე მოძრაობ. ეს რა არის? შერა, რამე მომპარე? არა. მაჩვენე. ეს რა არის? ეს ჩემია. ჩემთვის ძალიან ძვირფასია. ეჭვიც არ მეპარება. არა! წერილი მადამ რეჯინასთვის და მადმუაზელ კამილასთვის ოპერიდან. ლამაზი ქაღალდია. ლურჯი კალმით. როგორი უხეშობაა? ამ ბავშვებს მანერები საერთოდ არ აქვთ. ახლავე მომეცი. შენ კამილა არ ხარ? კამილა ვარ. ნუ მატყუებ. ახლა კი მართლა გამოუძახე პოლიციას. პოლიციას? რისთვის? არა. რა ხდება აქ? ამბობს რომ კამილა ლეონია. და შენ კამილა ლეონი ხარ? დიახ. მართლაც. კამილა ლეონია. შენს ადგილს დაუბრუნდი ჩემო მეგობარო. როგორ წინებებთ? მოგესალმებით მადმუაზელ, ძალიან მოხარული ვარ. მეც ასევე. მე კი ავგუსტ ემანუელ ვაკორბელი ვარ, ოპერის დირექტორი. აქ იმიტომ ხართ, რომ დედათქვენი საუკეთესო ზღვის პროდუქტების რესტორნის მფლობელია პარიზში. იმედი მაქვს, ცეკვავთ კიდეც. რა თქმა უნდა. But I won't get it right till I stop asking why and just let it go. Sometimes I take a look at my life, take a look at my life and say, oh, oh, wanna get it, yeah, gotta get it, don't need a pot of gold. Looking for the rainbow, right, the storm inside me. იმედი მაქვს მოცეკვავე არ ხარ? არა, მოცეკვავე ვარ. ვინი ფიქრებდა? კლასში დაბრუნდი. კარგი. ყველა დროის საუკეთესო მასწავლებელი. ყველაზე ნიჭიერი ქორეოგრაფი მთელს სამყაროში. ლამაზმანი, ამაყი, ძლიერი, უბრალოდ საოცარი, გასაოცარი და საუცხო ადამიანი. ჩემგან რა მეგინდათ? როგორ მიხდი? კი, შენ კლასში კამილა ლეონი ჩავწერე. მადლობა. Looking for the rainbow to break the storm inside of me, the rainbow to take the clouds that hide in me. I want someone to heal the heart of me, the rainbow. გამარჯობა. კარგი. შენიერია. მე ფელისი ვარ. ფელისი? არა, არა, მე ფინალისტი ვარ კონკურსის და კამილა მქვია. კარგი, მე კი ნორა მქვია, მაგრამ ყველა ნორას მეძახის. სახელი, რომელიც შემეფერება. რა იყო? რატომ არ ხურდები? ხურდები? ღმერთო ჩემო. შენ ალბათ ახალი ხარ ძვირფასო. ეს ჩანს ხომ?
ვინ არის ეს? შენ რა ხუმრობ? ეს ლუის მერანდეა, ბალეტის მცოდნე, ყველაზე ცნობილი ქორეოგრაფი. სოლოს რეკორდსმენია. რა? ეს ტრიალებია, ძალიან რთული ტრიალები. 18 ტრიალის შემდეგ გული აერია. სიჩუმე გოგონებო, პირველი პოზიცია, მეორე, მესამე, მეოთხე და შესვენება მეხუთეს შორის. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. დღეს ყველა შევიკრიბეთ მაკნატუნას საყურებლად. პრემიერა შობას იქნება. მთავარ როლში როსიტა მაური იქნება. როსიტა? როსიტა მაური? დაუჯერებელია. მოკლედ, ყველა თქვენგანს აქვს შანსი იცეკოს ჩემს ახალ ბალეტში. შენ გარდა. ყველანი კარგად მუშაობთ. შენ გარდა. აქ, ყველანი ჭკვიანები და მამაცები ხართ. ჩემს გარდა რა? ზუსტად. ხვალ დავიწყებთ დაკვირვებებს. ყოველ დღე ერთ ადამიანს გამორიცხავთ. ასე რომ, ხვალ პატარა მდიდარო ქალბატონო, შენით დავიწყებთ. მაგრამ დედაჩემ საუკეთესო ზღვის პროდუქტები აქვს პარიზში. მე კი ვეგეტარიანელი ვარ. ანიმაციას წარმოგიდგენთ აჭარა.com. პირველი, მეორე, მეორე. არა, მესამე. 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 მესამე, მეოთხე. მეხუთე. გამარჯობა. მესამე. Bonjour. მესამე. როგორ მიდის საქმეები? მეექვსე. მეც ძალიან მიხარია შენი ნახვა. ვიქტორ. გამარჯობა. იმდენი რამ მინდა მოგიყვე. მეც. ამჯერად მართლა გაფუჭდა. შეძლებ მის შეკეთებას? არ ინერვიულო, შეძლებ. მე მოვიგე ჩვენი პატარა სანაძლეო. რომელი სანაძლეო? ვისი ოცნება ახდებოდა პირველი? მე გამომგონებელი გავხდი. მართლა? უბრალოდ ეჭვიანობ, რომ 24 საათის განმავლობაში ამის ავტორს მოვეწონე. თავი ხომ არ დაარტყი რამეს, როდესაც გემზე გადავარდე? არა. გუშინ მას შემდეგ, რაც ერთმანეთს დავშორდით, მშვიდად ვსეირნობდი პარიზის ქუჩებში. და ყველაფერი კარგად იყო. უბრალოდ საოცრად. საშიში არაფერი იყო. შემდეგ კი საოცარმა ქურდებმა გზა მიჩვენეს. და ვერ დაიჯერე პატარა საყვარელ პარიზულ ბარს წავაწყდი და ყველას ძალიან გაუხარდა. ისე შევხვდნენ როგორც ძმას. შვილს, ბიძაშვილს. შემდეგ კი ბიჭს შევხვდი, სახელად მატურინს. დავილაპარაკეთ. ვიცინეთ. ერთად ვიცეკვეთ. შემდეგ კი მე და ჩემმა საუკეთესო მეგობარმა გადავწყვიტეთ მასთან წავსულიყავით. შენ კი ვერასდროს დაიჯერებ, რომ ის გუსტავ ეიფელის ატელიეში მუშაობს. საუკეთესო და ყველაზე დიდ გამომგონებელთან სოფლიოში. მე კი მალე ცნობილი ადამიანის მარჯვენა ხელი გავხდები. და შემდეგ დავუბრუნდი ქათმის ფრთების სამუშაოს. ერთმანეთს ვუხამებ ქარისა და სიჩქარის თანაფარდობას. და მოკლედ ჯერ ჩანაწერები არა. მეც მაქვს ახალი ამბები. მართლა? მოცეკვავე ვარ. ხო. ხო. საბალეტო სკოლის სტუდენტი. მალე კი პარიზის ბალეტის მოცეკვავე გავხდები. შენ პარიზის ბალეტის სკოლაში? და შეიძლება გავიგო იქ როგორ მოხდი? თავარი შესასვლელით. შუქი დავინახე და მიტყუები. კარგი. ეს კამილა ლეოს გამოა. მან ჩემი ზარდახშა დაამტრია. ტყუი. და იმის ნაცვლად, რომ ბოდიში მოეხადა. ტყუი. უფლება მომეცი. ტყუი. მან ის წერილი მომცა, რის მიხედვითაც ოპერაში უნდა მოხვედრილიყო. ტყუი, როდესაც იტყუები, ცხვირს ამოძრავებ. თავი მომა ბეზრე. კარგი. ტყუი, რომ კამილა ვიყავი. რა? ყველა მოატყუე? სულ გაგიჟდი. ვიქტორ. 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 დაბრუნდი. არ წახვიდე. დაბრუნდები. ისევ. Yeah.
და ვასრულებთ ჩაჯდომით. ახლა კი ადექით. გაკვეთილები დასრულებულია და დღეს შენ გვტოვებ. კარგი ენერგია გაქვს, მაგრამ ისე მოძრაობ როგორც სპილო. ასე რომ მოშორდი აქედან. ადექით თუ შეიძლება, მადმუაზელ. მაგრამ ასე მომწონს. ადექი, ახლავე. გავიჭედე. აქედან მოაშორეთ. თქვენ თქვით, რომ დღეში ერთს გააგდებდით. კარგი, მაშინ შემდეგ გაკვეთილამდე და შემდეგ კი ნამდვილად დაგემშვიდობები. მერანტეს ვეზიზღები. ასე ნუ ამბობეს, მისი ხასიათია. არა, მართლა ეზიზღები, რომ შეძლოს მუხლებს დაგატეხავდა. შანსი არ მაქვს. შანსი ყოველთვის არსებობს. ყოველთვის არა, ამჯერად შეიძლება არავითარი შანსი აღარ ქონდეს, მაგრამ დარჩენა მინდა. მაშინ 12 საათი გქოს ვარჯიშისთვის. თავს აიძულე და მეტი ვარჯიშე. ვინ არის ეს? რუდი, უფროს კლასელი ბიჭი. საუკეთესო ბალერონის ტიტული აქვს სკოლაში. მომწონს, ასეთი ქერათმიანია, სულ ანათებს. შენ კი ახალი ხარ, ხო? ხო. ეს კამილა, ორი თვალი აქვს. სურვილი გაქვს კამილა, მაგრამ საშილაც ეკვა. ეს ჩემია, თავი ვინ გონია? შეხვედრამდე, მინოშკა. შენ საცნებებში, ფელის? აქ რას აკეთებ? ყველაფერს აგიხსნი. ყველაფერი ისედაც გასაგებია. შეჩერდი, შეჩერდი. მაპატიეთ, ათასჯერ გეტყვით. სხვადასხვანაირად რომ შეიძლებოდეს ამის ხმა, გეტყოდით. ჩემ ცხოვრებაში შემოგიშვი. შენ კი მომატყუე, ვერ ვიტან მატყუარებს. შენ გამოსამსახურიდან გამიშვებენ. მიხვდი, ყველაფერი გავაფუჭე. მაგრამ არ გესმით. ბავშვობიდან ვაცნობდი ცეკვაზე. და როდესაც როზიტა მოურის ხედავ და იმას თუ რას აკეთებ, ზუსტად ხვდები, რაც მინდა გავაკეთო. ვიცი, რომ ჩემი ოცნებები შეიძლება ახდეს. ვიცი, რომ ეს რთული გასაგებია. ვერიტან ცეკვას, მაგრამ უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მრცხვენია. ძალიან. წერილი მოვიდა. არ მოსულა. როგორც კი მოვა, მე შემომიტანეთ. რამე მაინც იცი? კი? ყოველი შემთხვევისთვის ასე ვფიქრობ. გაკვეთილი ხვალ დილის 5 საათზეა.
და თქვენ ასავლით? სხვა ვარიანტი გააქვს? დილის 5 საათზე? გაკვეთილის დროა. ზარს მიწვდი. და? უნდა ახტე. მეგონა ვიცაკვებდით, ლაპარაკის გარეშე ახტის ზარამდე. კიდევ ერთხელ. და გაკვეთილებს როდის დავიწყებთ? უკვე დავიწყეთ, კიდევ ერთხელ. გასაგებია. არავითარი მოქნილობა და მიზანი. თითქმის არ გაქვს რითმის შეგრძნება. არ ხარ გაშლილი ბეჭებში და არც შარმი გაქვს. ხო, მაგრამ ერთი ნახტომით ხომ ვერ განსაზღვრავ. თუ განსაზღვრავ. თუმცა გაქვს ტყუილის ენერგია, მაგრამ ისე მოძრაობ როგორც სპილო. მირანდმაც ეს მითხრა. 10 წლიანი დალაგების შემდეგ გონებაში დამსჯა. ასე რომ ახლა ახტის ზარამდე და ისე დახტი რომ ერთი შეფიც არ იყოს. მაგრამ ეს შეუძლებელია. მე გონა ცეკვაზე ოცნებობდი. კარგი. მიდი. მოშორდი. მოშორდი თაკედან. წადით. შენ ეს უბრალოდ კატასტროფა კი არა, არამედ საზიზღრობა იყო. მოშორდი აქედან. შენ მე ზევით. დაუჯერებელია. ჩვენი ბოლო შეხვედრისას ძალიან უხეში ვიყავი. ბოდიში, ნება მომეცი გაგეცნო. მე რუდოლფ, დიმიტრი, სტანისლავ, არჯომ, რანკოვსკი ვარ მესამე. ეს ტიტულია. და რომელი სახელი გაქვს არჩეული? არ ინერვიულო. თავიდან ყველასთვის რთულია, მაგრამ მე და შენ განსაკუთრებულები ვართ. და სულელურ წესებს არ უნდა მივყვეთ, არა? და რამდენი კარგავს თავს ამ სიტყვების გამო? ეს მარტო სიტყვები არ არის. ამას მხოლოდ შენ გეუბნები, კამილა. მხოლოდ შენ. მინუშკა. კარგად ხარ, კამილა? ხო. ყველაფერი რეგზია. ეს ბიჭი, რუდოლფი, ნამდვილი პრინცი აღმოჩნდა. სასახლით, კუნთებით, ოპერის სახურავზე ამიყვანა და აი ასე მიყურებდა. აი ასე. შემდეგ აი ასე. ერთხელ კი? აი ასე. მოიცადე, ბიჭი? ასეთი ვინ არის? რუსი?
და კუნთებიანი. თან როდოლფი ქვია. ჩემი მეგობარია, ამბობს რომ ის შემიძლია გამოვიდე, ვისაც მოვისურვებ. მეც ასე გეუბნები. მაგრამ ძალიან ღრმად ამბობს ამას. ღრმად? მე კი სამაგიერო დაი. რა მაქვს? მაგარია, კარები არა? ხო, კარი, რომელიც ჩემი ახალი უფროსის სახელოსნოში შედის. ინჟინერია, გენიოსი. თუ ნახავ ამ კარების უკან რა არის, შენი მოკლა მომიწევს. როგორ ჩანს, ჩემი მოკლა მოგიწევს. და ეს რა არის? ეს ქანდაკება და მალე ამერიკაში გაემგზავრება. მაგრამ ეს საიდუმლოა, ამიტომ შენის არ გინახავს. გასაგებია? გასაგებია. ეს კი ჩემი კაბინეტია. დიდი იდეების და გენიის სახლი. მაგალითად აქ ნახავთ მფრინავი ქათმების ფრთებს. მესამე ვერსია ამ მომენტისთვის მე და ჩემი უფროსი ვმუშაობთ რამდენიმე მნიშვნელოვან გამოგონებაზე. ამბობს რომ იდეებისთვის ვარ შექმნილი. ამ ყოველფრის გამოყენება იცი? ჯერ არა, მაგრამ მე მაქვს სკამი. გამარჯობა ვიქტორ. ეს დამლაგებელია. სხვა არავინ არის სახლში. ყველა პანკრის წვერი უნდა გავთალოთ. და ხვალისთვის უფროსმა ფეხსაცმელების გაწმენდა დაგვავალა. ესე იგი უფროსი გეუბნება რომ შენ ახალი იდეების მომფიქრებელი ხარ, არა? თავისი იდეები აქვს. დავფიქრობ გენიალურიც, მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. იცი რა ვიქტორ, არ შემცდარ ხარ. ოცნებების ახდენა შეიძლება. პირველი პოზიცია, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. ეს ხუთი პოზიცია აბსოლუტურად ყოველფრის დასაწყისია. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, ახტომა. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და პოზა. და ხიმილი. თუ იღლები, ესე იგი წარმატებით აკეთებ ყველაფერს. თქვენც მოცეკვავე იყავით, არა? გეყოფა შეკითხები. კიდევ ერთხელ. რომ მიწვდე, თითებზე უნდა დადგე. იქ გრძენი ბალანსი. ფეხის თითები ძალიან მოქნილი უნდა გქონდეს. და ძლიერი როგორც ქვა. პირველი პოზიცია. არავით არის ხელები. ხელები არა. რა? აი ასე სადე. შეჭერდით. თქვენც ხომ მოცეკვავე იყავით, არა? რა თქმა უნდა მოცეკვავე იყავით შერლოკ ჰოლმს. პირუტესთვის წონასწორების შენარჩუნება უნდა ისწავლო. ერთ წერტილს უნდა უყურო. და ის არასოდეს დაკარგო. კარგი, ახლა ჩემთან მოდი ისე, რომ ერთი წვეთიც არ დააქციო. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. სცადე მარჯვენა ფეხი გააცნო მარცხენას. ნახე იქნებ ერთ დღეს ერთად იარონ. დიდი მომავალი გელოდება სანთლების მაღაზიაში. პირველი პოზიცია, მეორე, მესამე, მეოთხე და შესვენებით მეხუთე. გმადლობთ. ეს უკეთესი იყო. მადლობა. მზად ვარ ამ გიჟური ახტომისთვის. მე კი ჟოზეფინა ვარ. მართლა? რა თქმა უნდა, შენი მჯერა, მაგრამ მზად უნდა იყო, მზად უნდა იყო, რომ მე სწორად გააკეთო. ამიტომ ვარჯიშობ ყოველ დღე. ხოლოდ ამას ვაკეთებ. მზად იქნები, როდესაც შეძლებ უპასუხო შეკითხვას, რატომ ცეკვავ? ხომ გეუბნებოდი, ეს ჩემი ოცნება.
სხვათა შორის გიჟურ ნახტომს გრანჟეტე ქვია. და შენ მზად არ ხარ. ეს ცეკვაა თუ კუნგფუა? ძალიან სასაცილოა. ეს ვიქტორია. ერთად გამოიკეცით თავშესაფარიდან. გამარჯობა. საოცარი წინ საფარი გიკეთიათ. და როგორ ჩანს დღეს სასეირნოდ მიდიხართ. ხო. თუ გვიან მოვა თავს მოგაჭრე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენ უბრალოდ ბიბლიოთეკაში გავისეირნებთ. ბიბლიოთეკაში. ბრიტანული მუსიკა. ბოდიში. ეს ისე ძალიან მომწონს. ვერ გავიგე მე მოგწონვარ თუ ბარი. მიდი. ეს ჩემი გოგოა. იღბლიანი ხარ? იმედი მაქვს ხვალ უფრო ღირსეული იქნები. თუმცა დღეს არც ისე ცუდად გამოხედი. გმადლობთ, მისია. არ ვიცი რა გითხრა, მაგრამ ეს ისეთი მაგარია. კარგი? ჩემი წასვლის დროა. ხოლ გაკვეთილი მაქვს. რა თქმა უნდა. გამიმშვიდობის. მე კი მე რა? ვფიქრობ რომ საუკეთესო ხარ. ძალიან მაგარი ხარ. მადლობა. დასაკეთებ. არაფერს, უბრალოდ გავისმორე. აი, ასე უკეთესია. კარგი. წავედი. იდიოტო. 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 ვიქტორ. ძალიან კარგი დრო გავატარე. მადლობა. კარგი, გამიმშვიდობის ფელის. ბოდიში, მადმუაზელ კამილა. ანიმაციას წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. საზიზღარო, ქურდო გოგონა, ციხეში უნდა გამოგამწყდიან. მან ცხოვრება მომპარა. ჩემი ღირსება, ჩემი სახელი. მოვითხოვ მათ დაბრუნებას. ზედმეტი მოგებიდა. კარგი. რა არის შენი ნამდვილი სახელი? მე ფელის ლებრესი ვარ. თავშესაფრიდან გამოვიქეცი, ბრიტანეთიდან. არ მინდა და კამილას წენინება, უბრალოდ მინდა და მეცეკვა და ბოდიში. მადამ. შენ მოღალატე. იცოდი ამის შესახებ? ზურგში დანამესროლე. აქედან მოშორდი. სეჯომე. ჩემი გადაწყვეტილება მოგწონთ თუ არა? ასეთია. მის ლეო, ხვალინდელი დღიდან ბალეტის კლასში ივლით და შეძლებთ იასპარეზოთ მაკნატუნას თეატრის როლისთვის. მაგრამ გაითვალისწინეთ, თუ მადამ ოდეტოს გააგდებთ, მე კამილას გავაგდებ. შენ კი ჩემ კლასში ყველაზე საშილად დაიწყე. გზა ტყუილით და სისულელეებით გაიკვლიე. მაგრამ საკმაოდ ბევრის მომცემი ხარ.
ბევრს მუშაობდი, კარგი მასწავლებელი ყავდა და უფლებას გაძლევ დარჩე. Tu როლზე დაგამტკიცებენ. Შეძლებ ჩვენი ბალეტის წევრი გახდე. Tu ვერ შეძლებ, მაშინ თეატრს დატოვებ. გასაგებია? Дех. თქვენთვისაც გასაგებია ყველაფერი, მადამ. რა თქმა უნდა. მოკლედ ფელის ლებრეს ბრიტანეთიდან. შენი მომავალი ბალეტში შენს ხელთ არის. და თუ კარგია, როლი უნდა მიიღო ჩემი გესმის? მათ მე გაუსწორდები. და თან როგორ გაუსწორდები? გვის კიდევაც გრაციოზულად. კარგი ბალერინა იყო? არა მხოლოდ კარგი, არამედ საუკეთესო. შემდეგ კი სცენაზე ხანძარი გაჩნდა. და ეს რისთვის? ყველაფრისთვის. ამის დრო არ გვაქვს. საქმე შენს მომავალს ეხება. მხოლოდ ერთი მოწინააღმდეგე ყავს, კამილა. ვნახე მისი ვარჯიში. ვიცნობ მას. ძალიან კარგი ტექნიკა აქვს და იმაზე ძლიერია, ვიდრე ჩანს. ზუსტი. გამოკვეთილია? და არ იცის სიტყვა იმედგაცრუება. ზევით. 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 ზევით კიდევ ერთხელ. დედა დავიღალე. იღლებიან მხოლოდ უიღბლოები. კიდევ ერთხელ. ამ როლს მიიღე. თუ მის დამარცხებას სცენაზე გადაწყვეტ, წააგებ. პირველ რიგში ძალიან ცოტა სჯამ. ეს ცუდია. შენი კუნთები პასტამ შეესუსტა. მოკლედ ტექნიკურად ის იმარჯვებს. მადლობა გამხნევებისთვის. ესე იგი, როლს ვერ მივიღებ. მიიღებ, რადგან შენში ის არის, რაზეც მას მხოლოდ ოცნება შეუძლია. გრძნობა. ამასენდე. იგრძენი შენი გაბრაზება, ტკივილი და შენი სიხარული. ეს ყველაფერი კი. ცეკვაში ჩადე, მუსიკით იცხოვრე. იგრძენი ის ყოველი ნოტი, ყოველი წამი, ყოველი მოძრაობა, რომ შენი სხეული ვიბრაციას განიცდიდეს. ფეხებიდან ხელის თითების ჩათვლით. ასე. და მხოლოდ ასე შეძლებ გამარჯვებას. კარგი, და დღეს გვთავებს. ამ დროისთვის შენი გზა დასრულებულია. რომელი გზა? გამრიცხეს. მომწოხარ. მოუგე მას. კამილა და ფელის. ხვალდილის რა საათზე გავიგებთ, რომელი თქვენგანი იცეკებს მაკრატუნაში კლარას როლს როსიტასთან ერთად. ჩემი რჩევაა, რომ მთლიანად გამოხატოთ თქვენი თავი. პროგრესი გაქვს ჭუჭყიანო ერთხა, მაგრამ ხვალმე ამირჩევენ. მე ვიქნები გამარჯვებული, გასაგებია? ნახოთ. შეგიძლია სადო. მთელი ღამე ივარჯიშო, მაგრამ შენ ყოველთვის არარაობა იქნები. არარაობა არ ვარ. მაშინ ვიხარ? მიპასუხე. ვიხარ? შენ არარაობა ხარ. არაფერი ხარ. წდება. შენ მარტო არ ხარ. რა? მე ვარ აქ. და ზუსტად ვიცი დღეს რას გავაკეთებთ, რომ ხვალ ყველაფერი გამოგივიდეს. მოვაწყობთ რომანტიულ შეხვედრას. ეიფელის კოშკს და საღამოს გაჩუქებ. დღეს 7 საათზე. უნდა მომემზადო. არ არის საჭირო. ისედაც იცი ვინ ხარ. უნიკალური გოგო ხარ. კიდევ ერთხელ თქვი. დღეს. ფელის. ჩემთვის დიდი პატივია, წარმოგიდგინო. არა.
Viktor, ფინალურ ტურში ვარ. გილოცავ. მეც მაქვს შესანიშნავი ამბავი, ჩემი უფროსი დამელაპარაკა. მითხრა ფეხზე დამაბიჯე. შემუდანტო. მაგარია არა? არავითარი მანერები არ გაგაჩნია. რამე მანერები არ მაქვს? რუდის აქვს. რუდის? ის შენი შეყვარებულია? არა. ჩვენ განსაკუთრებული კავშირი გვაქვს. კარგი, კარგი. შენი გაიტანე, მანერებსაც გაჩვენებ და განსაკუთრებულ კავშირსაც გაჩვენებ. სადილი, მე და შენ. დანები, ჩანგლები, ხელსახოცები. შვიცაძე, ეიფელის კოშკის ჩრდილოეთ ნაწილში. ეს კის ნიშნავს? დი. ეს კის ნიშნავს? დაჯოკი, შენთვის საჩუქარი მაქვს. ეს ჩემი იყო? ახლა კი შენი გახდება. მაგარია. მადლობა. მორჩა, გეყოფა. შეჭამე, შემდეგ კი ვივარჯიშოთ. რა? მაგრამ რუდის უნდა შეხვდე. მითხრა რომ მზად ვარ და მითხრა რომ განსაკუთრებული ვარ. რისთვის ცეკვავ? რატომ მეკითხები ამას? როდესაც მე ვცეკვავდი, ყოველი მოსმენის შემდეგ ვარჯიშობდი და მე ვისვენებდი. მაგრამ რუდი მელოდება, დარჩი. არა, დედა ჩემი არ ხარ. ბოდიში, დაუფიქრებლად მომივიდა. კარგი, წადი. ჩიტს შეხედე. არა, მე მიყურე. ჩიტს შეხედე. არა, მე შემომხედე. ეს ლექსია, რომელიც შენთვის შეგმენი. გასაგებია. ლექსი. შეხედე ჩიტს, რომელიც ცაში დაფრინავს. და მას ვერავინ დაიჭერს. მოგწონს? ეს ალბათ ძალიან ორიგინალურია. ვიცი, მადლობა. წამოდი, ზემოთ ავიდეთ. ვარსკვლავებთან. აბა, აქ რას ვაკეთებთ? ვივარჯიშოთ. კლასიკური მუსიკა. კარგი. მაგრამ კლასიკური მუსიკა ჩემი ძლიერი მხარე არ არის. არა, არა. გაჩერდი. ბრიტანული დაუკარი. მაგრამ რამე ჰაეროვანი და მშვიდი. რომ მისი გული მოვიგო. მოდის, იღიმის, მე კი იდუმალი მზერით ვუყურებ. ჩუქნის ზარდახშას, ის კი გაოგნებულია. გოგონებში ვერ ვერკები ისინი ჩემთვის უბრალოდ. გამოცანაა. მაგრამ გონი შენი გოგო დღეს არ მოვა. სულელო, რა თქმა უნდა მოვა. უკვე ვგრძნობ მისის უნამოსუნს. არა, მათხოვრები. პარიზის სავსეა მათხოვრებით. მაგრამ... ნუ გეშინია. მაგრამ... მომყევი. და ნურაფრის შეგეშინდება. ხელებით ბრძოლის ტექნიკა შევიმუშავე, რომელიც ცეკვაზეა დაფუძნებული. ნუ მაცინებ. კარგი, შეწყვიტე. ის ჩემი მეგობარია. შენ რა ასე ხუმრობ? არა, ეს ვიქტორია. ერთად გავიზარდეთ. ღმერთო. ძალიან სასაცილოა, მეგობარი არა? თუ მეგობრები ვართ, ასე რატომ გცხვენია? საერთოდ არ მცხვენია. მერე და როგორ გცხვენია? მეწოდები ფელის. ეჭვიანობ? არა. მას შემდეგ რას თეატრში მოხდი, ვინ გინდა რომ გახდე? გინდა ამ დიდ სატაცურს დაემსგავსო? მეწოდები. შვიდად. შემიძლია ძირს დაგაგდო ჩემი პატარა თითის მოძრაობით. უბრალოდ არ მინდა თითი გავისვარო. შენ გამო. ესე იგი ბინძური ვარ არა? ყოველი შემთხვევისთვის ტრიკოს არ ვატარებ. ვერ ვიჯერებ. ის ჩემი მუზაა, ხო? ის კი ჩემი, რაც შენ თქვი, მაგრამ უკეთესი, სულელო. შეწყვიტეთ. ორივე იდიოტები ხართ.
კარგი. მაშინ ნახვამდის. ო, ნახვამდის. ეს ისეთი დამამცირებელია. მე მითხრეს რომ ეს მაგნატონა ყველაზე უკაცრავად ბრავო ბრავო მადლობა მადმაზელ ობომა დაიგვიანა ყველაფერი დასრულდა კარგი რადგან ფელისმა არის უმოსმენაზე გამოსვლა მაგნატუნას ითამაშებს მოიცადეთ მოიცადეთ აკვარ აკვარ გთხოვთ უბრალოდ მომეცით უფლება ვიცაკვა ყველაფერი დასრულდა ამას ვერ ხვდები დაბრძანდით ბოდიში ხდით გამოიძინეთ არც ისე გუშინ ივარჯიშეთ არა რატომ კარგი, მუსიკა. კიდევ ერთხელ. წაიქცა, ამიტომ მოხსნილია შეჯიბრიდან. მე ვთქვი კიდევ ერთხელ. ჩემი მოლაპარაკება ხომ გახსოვთ? კამილა, თქვენ გაქვთ პატივი იცეკოთ კლარას როლი მაგნატონაში. რა გეკონა? ამით ყველაფერი დასრულდებოდა, ვირთხა. არა. გამიშვით. არა. არა. გთხოვთ. გთხოვთ. ოდეთ. არა. ოდეთ. ფელის. მას ვეღარასოდეს ნახავ. და რა თქმა უნდა, გათავისუფლებული ხარ. შეჭერდით. სად არის? ფელისი. აქ ვარ. აუ. კარგია. Good. იმედი დაკარგა. არ გაბედო დიდო სულელო. ვიცი. მეც მენატრება.
things to say. Hey, I'm talking to you. We got things to do. We got plans to make. And I wanna take you with me. Yeah, I wanna take you with me. But if I gave is a warning, babe, can you feel it? And if you can tell, I'm a restless girl. კარგი, გაქცევას ვწtildeობდი, მაგრამ სისულელია, გამომიჭირეთ. ბოდიშს ვიხდი, საძინებელში უბრუნდები. აკეთ, სტრაფად. რა? Мадлоба. Сади. ლება მომეცით დაგეხმაროთ. გჭირდებით. დალაგება მეხერხება. დამლაგებელსაც კი მეძახდნენ თავშესაფარში. სინამდვილეში თქვენ ჭირდებით მე. მინდა თქვენთან დარჩე. Бодиши, ძალიან მენატრებოდით. მეც. წამოდი. მირანდამ საკუჩნაოში ოთახი გამომიღო. იქ შენი ადგილიც მოიძებნება. სამუშაო 6 საათზე იწყება 1 საათი ლანჩესთვის. დილის 6-ზე? სიმართლეს გეუბნები, აქ არ არის. არიცი როდის დაბრუნდება? Ктров. Карги. Ара. Арвици. Машин. Гадайци мас, რომ ძალიან წუხარ. Умадури. Унамусо. Да сулели гого виყავი. Да ухеши. Ухешиц виყავი. Утхари Викторс, რომ ის ჩემი საუკეთესო მეგობარია. სამუდამოდ. ხო, ხო, ეს ჩემი მესამე ხელია. ხო, სამი ხელი მაქვს. მადლობა. არაფრის. ნახვამდის. ნახვამდის, ვიქტორ. ეს ის არ ყოფილა. აქ არ არის. ვიქტორი ჯადოქარია. ვინი ფიქრებდა? ძალიან ნიჭიერია. ჩემთან ლაპარაკი აღარ უნდა. გადაიფიქრებს. არა, არა, არა.
დაიწყო. გაჩერდი. ძალიან ცივად ცეკვავ. მადმუაზელ, დღეს პრემიერა. თქვენ კი ემოციები არ გაგაჩნიათ. მაგრამ ზუსტად ისევ აკეთებ, როგორც მითხარით. მარტო მოძრაობების გამეორება საკმარისი არ არის. შენში გააბრაზე ტკივილი. ან სიყვარული იპოვნე. რამე მაინც იპოვნე. რამე. ეს მასში არ არის. პრემიერაზე ამას ყველა მიხვდება. კარგი. წალკიბებს გავწმენ. შენ კი აქ დაასრულე, კარგი? კარგი. მომეცი. ახლავე მომეცი. ბოდიში. ძლიერად არ გავისროლი ალბათ. ნუ გაიმეორებ შეცდომას. და სათმიდი ვართ. არ გინდა დაგამცირონ. ფიქრობ უნდა ივარჯიშო, მზად საერთოდ არ ხარ. გაჩვენე პრასნიშნავს იყო ნამდვილი ბალერინა. ამაში დარწმუნებული ხარ? გაჩუმდი, ყველა ადგილი დაკავებულია ამ დარბაზში. პარიზი ჩემით დათკვება. მე მოეწონები. ან არა. უკვე გითხარი, შენ არარაობა ხარ და ყოველთვის არარაობა იქნები. მხოლოდ ერთი გზა ამის გასარკვევად. აქ და ახლავე. ახლავე. მერთე ჩემო. შეჯიბრი. შენ შეძლებ. გოგონებო, შთამბეჭ დავიღო, მაგრამ უფლება მომეცით ერთი შეკითხვა დაგისვათ. რისთვის ცეკვავთ? მე ვცეკვავ იმიტომ რომ დედამ მაიძულა. იმიტომ რომ ცეკვა ყოველთვის ჩემი ცხოვრების ნაწილი იყო. ეს დედა ჩემისგან მერგო მემკვიდრეობით. შემდეგ კი ოდეტა დამეხმარა. ამით ვცხოვრობ. მხოლოდ ასე ვარ ნამდვილი. მან უნდა იცეკვას. ეს საკმაოდ სამართლიანი გადაწყვეტილებაა, მადმუაზელ ლეონ. და მამაცურიც, თეატრში მომავალი გაქვთ თუ ისურვებთ? ფელის, დღეს თქვენ იცეკვებთ მაკნატონაში. კოჩახ. ხო, ჩახ საყვარელო. ბრავო. ბრავო. არის.
აი ისიც. მას მტრედის ფრთები დავარქვი. ძალიან კარგია. შეიძლება მე არ გამოცადო ისინი. ცხოვრებაში უნდა გარისკო. კპირდები ისინი აუცილებლად ალბათ გამოდგება. ეს კი მესმის. მატი, დაგკვდავე ცოტა ხნით. როდის? მატი, დაგკვდავე. ახლა? გასაგებია. დღეს პრემიერაზე ვიცეკვე. მინდა რომ იქიყო. მართლა? მართლა. მომწონხარ ფელის. მზად ვარ შენთან ვიცინო და ვიტირო ერთდროულად. შენ კი უცნაური ხარ. შენ მას ვერ დაეხმარები. ჯერ ჩემი გოგო მოატყუე, შემდეგ კი მისი ადგილი დაიკავე. დედა, ახლა კი გაჩერდი, გინდა პატიოსნება და მომავალი წაგვართვა? დედა, ფიქრობ შეგიძლია ყველა ჩემს წინააღმდეგ ამხედრო და ეს გაგივა? მე ვერავინ მომატყუებს. ვერავინ. დედა, შენ მას აშინებ. გეყოფა. როდესაც მან ბოლოს ასე დაიგვიანა, ყველაფერი ცუდად დასრულდა. ეს ხომ შენ ხარ მეტი და შენი ტყუპისცალი. და რა მოხდა? დიდმა საშინელმა ქალმა შენი მეგობარი ქანდაკებაზე აიყვანა და მისი მოკლა უნდა. რა? და კიდევ. ჩავიფსი. სწრაფად, მიდი გადაარჩინე. მოიცადე, ტრედის ფრთები. დღეს სხვა გვირგვინს ვერ ციხილავ. ტრაგიკული შემთხვევა. შენი დებიუტის ღამე. ახლა შენს გეკნება საერთო ოდეტასთან ორივე მოცეკვავეები იყავით. ფელის, თავი დაანებე მას. კარგი. ფელის. არა. არი ნერვიულო ფელის. ყველაფერს მოასწრებ. უპრაზევით. დროულად მივალთ. მესამე ვერსია ის არის, რომ მუხროჭებს მეტი ყურადღება უნდა მიაქციო. უბრალოდ არ შეგიძლია აღიარო, რომ რაღაც გამოვიგონე და ის მუშაობს. შემიძლია. მაშინ მითხარი. ვიქტორ ფრანსუას ხავიერ პირველო. დიდებული გამომგონებელი ხარ. მადლობა. მზად ხარ? იცეკვე. თელი სულით. შენ სანაძლეო მოიგე. შენი ოცნება ახდა.
მოდი განვაცვიფროთ ქალაქი. ეს კი სიმართლეა. ის ჩემი შეყვარებულია. ანიმაციას ახმოვანებდნენ მსახიობები თაკო სამნიძე და ბატო წულუკიძე. ხმის რეჟისორი ალექსანდრე ახალაძე. ფილმი გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. At an old school, sitting in the sun, waiting for the passing trains, wishing you were here and wishing we could run, wishing we could run away, right across the river in a town so small. But these are gonna change us when they start to fall.